Çünkü kopyabit sofor xançkarışı, romelits aris xançkarış mitrozonis guli. Tavori problemi xançkarış aris falsifikasya, zadeba zalyan didir o dönü bit huino. Tumça nedle uli sinadulesi artısı bevri aris regolits huino zadeba. Tanıdıtanobit mere daha uyuz gibi fikri yani her tiki gelmiyor o ay seviyorum da seviyorum da ama az kavak etip ankonya bebeğim kabdar o melis no aksiyor öbde de maşın tfilişi koymuş oru no marto agar to öbde nakta kada tuğde ro tamam iyi koyma aket de daha uyuz aşık opili koyma hiç mi kutsa bulu başı da sakma dur tuli o tavidan rolo çavdi ve nakşi me momin daro çemi xeli damet o ame nakseda მე თვითონ მიმიღო სიამონება იმ ენახში ყოფნითაც და მუშაობითაც. მე არის გამოცდილება, მე არის რჩევების მიღება, იმიტომ რომ არიან ადამიანები აქ, ვისაც ჩემზე გაცილებით მეტი გამოცდილება ჰქონდათ, იმათაც ვეკითხებოდი. ლიტერატურასაც ვეცნობი შეძლების დაგვარად, გახსნილი ვარო, აი რა შეიძლება მეტი ინფორმაცია შემოვიდეს, რომ ანუ განვითარებისთვის უკეთესი არის დარწმუნებული ვარ და შემდეგ რავი ღვინის ჩამოსვას დავიწყე, 3 წლის წინ დავიწყე და ახლობებით ახალი ვენახებიც დავურგეთ ოჯახთან ერთად და ჩემი ღვინოები შეთაშორის უკვე ნუ რაღაც ქვეყანაში წაუღიათ და გამოფენებზეც ყოფილა. Arayutarı da akmalı be armi mi gya? İmasat getiriyor. Arayın armosuyla da uykuyu kaus. Tura zarali. Amit sade yani rastıp ire falan rogorup ire. Bu kadar tam situasyi dana. Rauit hadrin astu. Rauit kadar çen ast else se bu kadar sakmayan obis. Da akmalı be erta derti şemiz loru. Erciradi samaslar yani da akmalı be armi mi? O sakam tip hozgan. Razet sahip iradi mosaz revit mi? Var etki mi doğru? Artuliro ay samasilari galatasaray seti. Tipi takmara bağlı koro, rodina omayın çemim subuk evde ramiz da, amit oturuyor. İş çemit eli samasılar imas mi uydu, smartla uysa çelle bağ, elementar olarak saçmış problem var da. Oraya test otkmeci, gahtet snobiliro, akiden ramdeni bir kilometreşi, sopel çırbalıdan, Albanisken, onda gakete buluyor. Hesiden, o gamu kadet protestimiz gamuru. Ez გამოიწვია ჩვენის აზრით კლიმატურ ცვლილებებს, ჩავთვალეთ რომ დიდ ზიანს მიაყენებდა ხანჭკარის მიკროზონას. ნებისმიერ ადამიანმა თუ კი მას რამე არ მოსწონს და თვლის რომ ეს რეგიონს და მის საქმიანობას ზიანს მოუყვანს, სრული უფლება აქვს გააპროტესტოს. თუმცა სამწუხაროდ ამის შემდეგ ჩამოყალიბდა ესეთი ცუდი დამოკიდებულება პირადად ჩემს მიმართ, იმის გამო რომ ეს პროცესები გავაპროტესტე. ადამიანები, რომლებიც არიან ხელისუფლებაში, თვლიან რომ თუ კი არ ხარ მათკენ, ესე ვთქვათ, მაშინ არ გაქვს უფლება რომ იმ სახელმწიფოს იკეთებით, თუნდაც პროგრამებით ისარგებლო და არ არის ჯანსაღი დამოკიდებულება და არ არის სამართლიანი დამოკიდებულება. Muşahelis ona varis problemi tur adamene bir midyan, silo berot aviden kala kepsiyan, tat on kuy kanat. Da varis problemi aru varı kada berebuli musahle varis umete suba pensiyashi, varis kolme çıklis problemi, varis kolme transportis problemi, gzebis problemi, internetis problemi. İkneba kerzo biznesi metad ganvitare buli, ikneba meti konkurensiya, huynu hepsi. სახელმწიფოს აღარ მოუწევს ჩარევა და ყურძნის ყიდვა, რაც ხდება ახლა ბოლო წლები არის და რაც არაჯანსაღი გარემო არის ჩემი აზრით.
სოფლის მეურნეობის პროგრამით არ მისარგებლია ჯერჯერობით. სარგებლობ იმით, რომ ატარებენ ტრენინგებს, ჩამოყოთ ადამიანები, რომლებიც კარგი სპეციალისტები არიან, როგორც ვენახის მოვლის, ისევე მეღვინეობის და ნუ ამ ცოდნას ვიძენ და ნუ ეს არის ჩემი მოკლედ დახმარება, ასე ვთქვათ, ის დახმარება, სადაც ვიღებ მე სახელმწიფოს. არიან ადამიანები, რომლებიც ძალიან ბევრ რამის აკეთებენ, მაგრამ შეიძლება არ გამოძიოდეთ კარგად პროექტის დაწერა. შეიძლება ვიღაც ნაცნობი არ ეყავს იქ, რომ დაიხმაროს ამ ფონდის მოპოვებაში და გრანტის მოპოვებაში და ამიტომ საჭირო არის, რომ ადგილზე გაეცნონ ეს ფონდები, ისე ადამიანების საქმიანობას ნახონ. თუ კი სწორემართულებით განვითარდება ტურიზმი რეგიონში, მე ვთვლი, რომ რაჭაში ადამიანებს შეუძლიათ ძალიან ისეთ ღირსეული ნორმალური ცხოვრების პროგრამა მოიწონონ, ნორმალური შემოსავლის გაუჩნდეთ. ყველა ის პროგრამა, პროექტი, გინდა სახელმწიფო, გინდა საერთაშორისო ფონდების, ეს უნდა იყოს ხელმისაწვდომი აბსოლუტურად ყველასთვის. თუ იმეს აინტერესებს, არაფრით არ უნდა ნოფრო, წამოვედი პირიქით, ჯერა და მგონია, რომ იქ ვარ, სადაც უნდა ვიყო და აქ უფრო სასარგებლო ვარ ყველასთვის, ჩემთვისაც და ჩემი გარშემო ყოფებისთვის, ვიდრე შეიძლება სხვა ადგილას ყოფილიყავი მსგავს სიტუაციაში.